საქართველოსაო ყველა ტყიბული მეშახტეს დღევანდელ დღეს მეშახტის დღეს ჩვენ ამ უახლოეს 20-25 წლის პერსპექტივაში ამაზე უკეთესი რეალური საშუალება იმისა რომ ქალაქი განვითარდეს არის როგორც არის ჩვენი შახტები ჩვენი მარაგები მიწისქვეშა რომლებიც 100 მილიონობით ტონას ითვლის ამას უნდა როგორც მუნიციპალიტეტის მხრიდან საქნახშირის მხრიდან ისე სახელმწიფოს მხრიდან სერიოზული ყურადღების მიქცევა და ამას უნდა კარგი ბიზნეს გათვლა რომ ეს ქალაქი დაემსგავსოს იმ ქალაქს რომელიც ჩვენ გვახსოვს აღორძინდეს გალამაზდეს ეს მარტო ტყიბულებისთვის კი არა მთლიანად საქართველოსთვის საუკეთესო და მნიშვნელოვანი ქალაქი იქნება როგორც იყო თავის დროზე სახელმწიფო მუშაობს შახტის თემასთან დაკავშირებით როგორც ჩინურ კომპანიასთან ისე უკრაინულ მხარესთან განიხილება ორი ვარიანტი შახტის განვითარებისა და ზოგადად ქალაქის განვითარებისთან უახლოეს პერიოდში უნდა დადებითად გადაწყდეს ყველა პრობლემა ბოლო ერთი წელია შეჩერებული არის თქვენთვის ცნობილი მიზეზების გამო შახტაში ქვანახშირის ამოღება ცოტა ამიტომ უფრო მოგრძალებულად ავართ დღევანდელ დღესაც ეთყობა ეს ისეთი ზარზეემით არ ტარდება როგორც ადრე ვაკეთებდით მაგრამ არ უნდა დავყაროთ ფარხმალი საქართველოს მთავრობა ხელისუფლება ძალიან გვიდგას ხარში ამას გრძნობს მთელი ტყიბულის მოსახლეობა პირველში ტყიბულის მეშახტეები რომ მიუხედავად იმისა წელიწადზე მეტია უკვე 14 თვეა ენახშირი რა მოგიღია ხელფასები იცემა სრულად მთლიანად მუშავდება სერიოზული პროექტები მიდის სხვადასხვა მიმართულებით მუშაობა არის ერთი ჩინური მხარე არის მეორე უკრაინული მხარე ორივე დღის წესში შეგზღვებით ალბათ კიდევ ჭირდება რაღაც დახვეწა ბოლომდე შესწავლა მათი მხრიდან რაც შეეხება ჩვენი მხრიდან ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ შენარჩუნებული დავახვედროთ შახტა მაშინაც ხელს გვიწყობს ჩვენი მეპატრონე დამფუძნებელი ბატონი დავითი ბეჟუაშვილი აქტიურად მუშაობს ბატონი ჯამბული შესაბამის სამსახურებთან უწყებებთან რომ დავახვედროთ მოწესრიგებულ მდგომარეობაში შახტა მე დარწმუნებული ვარ იმედი მაქვს რომ ხვალდაზე უახლოეს პერიოდში დაიწყება ისევ აგუგუნდება ისევ ჩვენი შახტები ისევ დადგება ტყიბული ფეხზე ჩვენ ვიცით ტყიბულში პირველად ჯერ შახტი აშენდა და შემდეგ აშენდა ქალაქი მე და მიულოცოთ ჩვენ მეშახტეებს ჩვენ მდგივართ ახლა აქ მეშახტეების სიმბოლური ეს სანათი არის რომელთა დაიწყეს ადრე მეშახტეობა მუშაობა და მინდა ამ ფონზე მოიხსენიო ის გარდაცვლილი მეშახტები რომლებიც დღეს აღარ არიან სამუდამო საფუფეში უფლის მადლი ფარავდეთ მათ და ოპტიმისტურად განწყობილი მომავალში უსურებ ყველას აყვავებული და აგუგუნებული შახტები გვენახოს